მუსიკის საათი საუკეთესო დილა ერთადერთ ტალღაზე FM 102.4 მოგესალმებით ყველას ამ არაჩვეულებრივი მუსიკის ფონზე ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და დარწმუნებული ვარ ჩვენი მსმენელი მიხვდებოდა თუ რაზე ვაპირებთ საუბარს. ეს გახლავთ ცეკვა, რომელიც 19 საუკუნის პირმშოა და ბუენოს აირესში იშვა, როგორც ამბობენ, თუმცა რამდენიმე ვერსია არსებობს ამასთან დაკავშირებით. ეს გახლავთ ცეკვა, რომელიც პაპმა ბენედიქტემ აგრძალა კიდეც და მას აღვირახსნილი ცეკვა უწოდა და ვინც იცეკვებდა ის დაიშჯებოდა. ეს ხდება რა თქმა უნდა წარსულში სამედლიოს დღეს არავის ჯის იმისთვის რომ ცეკვავე ტანგოს და პირიქით მხოლოდ და მხოლოდ დასაფასებელია, როდესაც ამ ცეკვას ესე კარგად ასრულებდა. დიდი ხანი იყო, რაღაც პერიოდი იყო, ანუ ტანგოსთან დაკავშირებით, ანუ აქტუალები ისევე როგორც რამდენიმე მომღერალზე იყო, როს ძალიან სექსუალური ხმა გაქვს და მომღერო, ანუ რეი ჩარლზი იკრძალებოდა დიდი ხანი, იმიტომ რომ ისინი მოზადებს უბიძგებდა და აღრახსენებისკენ და ცნუნებისკენ, ასე რომ მოდი ესე წარსულს ჩაბარდა იმედია რომ და კარგია რომ წარსულს ჩაბარდა, მოდი დავუბნო შენ თქვი რომ არაჩვეულებრივი მუსიკა და არაჩვეულებრივი ცეკვა, რომელსაც ჩვენ ხედავდა რადიო 1 ჯის მოხმარებელი აუცილებლად ნახავდა ამ ყველაფერს და გრძელდება ეს. ერთსაც ვიტყვი, ტანგო დაანგრევს ოჯახებს და მოკლავს კეთილგონიერებასო. ეს გახლავთ განცხადებაში გავრცელებული სიტყვები, რომელიც რომის პაპმა თქვა და სწორედ ამის შემდეგ აიგრძალა ტანგოს ცეკვა. მოკლედ დავბრუნდით ახლა საქართველოში და წარმოგიდგენთ მოცეკვავებს, რომლებიც ჩვენი სტუმრები არიან თეკლა გოგრიჩიანი და კობა შონია. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით. დილა მშვიდობით. მადლობთ რომ ჩვენი სტუმრები ხართ. ჩვენ სულ ცოტა ხანში თქვენს ცეკვასაც ვიხილავთ და ჩვენს მსმენელსაც და მაყურებელსაც შევთავაზებთ. რა თქმა უნდა, რადიო 1.წერტილი-ჯიზე თუ შეგბრძანდებიან, შეუძლიათ იხილონ ეს ყველაფერი. ძალიან ბევრი ვერსია არსებობს ზოგადად ტანგოს შექმნის, ტანგოს ისტორიის და ყველა ესე რომ ვთქვათ, ცოტა ესე გუნდოვანია, იმიტომ რომ ყველა ამბობს რომ ეს არის მართალიო. ხო. ასე გამოდის და ამ დროს ძალიან ბევრი ვერსია. მაგალითად ის რომ მხოლოდ კაცების ცეკვა იყო თავდაპირველად, ну რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საუკუნის წინ. შემდეგ იყო საუბარი იმაზე, რომ შესაძაც ქალბატონები ჩაერთნენ ამ ცეკვაში, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ ჩაერთნენ, რომ თავისი ადგილი სწოდიოდათო, ანუ კაცი ცოტა ჩაგრავდა და ნუ პრინციპში მე მგონი დღემდე ასეა, ხო, ილეთებში რომ ვერ დაგეთანხმები. ქალის ფეხები ისეთი აქტიურია. თუმცა კაცის გარეშე ქალს გადაადგილება, მე მგონი მამაკაცი მართავს. მამაკაცი მართავს, არ შეუძლია აი ეს იგულისხმებოდა. მოდი თქვენ რა ვერსია ისეთის გითხარით. ანუ პატრიარქალური დამოკიდებულება ახლა რაც არის, ანუ რამდენად სწორი. ნუ იმის შესახებ რომ კაცები ცეკვავდნენ მხოლოდ ეს მართალია, თუმცა მართალია იქიდან გამომდინარე, რომ ბუენოს აირესში აკრძალული იყო თავიდან, ზუსტად მაგიტომ რომ თვლიდნენ რომ ეს იყო მეძავების ცეკვა, ამიტომ ქალებს უკრძალავდნენ რომ ეცეკვათ. შესაბამისად ძალიან ცოტა ქალი ცეკვავდა ბუენოს აირესში ტანგოს, ამიტომ მამაკაცებს უწევდათ რომ ერთმანეთთან ცეკვისას ესწავლათ ტანგო. და რაღაც მოძრაობებს ვარჯიშობდნენ ერთად იმისთვის რომ გამოსულოდათ ცეკვა. სწორედ აქედან წამოვიდა ის ლეგენდა რომ კაცების ცეკვა იყო, არ იყო კაცების ცეკვა, უბრალოდ იძულებულნი იყვნენ კაცები რომ ეცეკვათ ერთად ქალების სიმცირის გამო. თუმცა შემდეგ ნელ-ნელად დაიწყო ქალებმა ცეკვაც. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ქალი და მამაკაცი ცეკვავდა ტანგოს. რაღაც პერიოდში დუელისტი
ტიპიც კი ქონდა ამ ცეკვასო მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ მამაკაცები ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს ჩხუბის მაგივრად ცეკვავდნენ ილეთებით და არ ვიცი შემორჩენილია დღემდე რაღაცა ისეთი დაახლოებით გვერდზე გავიდეთ ვიცეკოთ ძმაო. დაახლოებით ჩხუბს რომ გავს ასეთი ილეთები არის შემორჩენილი ტანგოში. ტანგოში. ეგრეთ წოდებული ისეთი საქმის გარჩევის. ხო, აუ ნახე რა, ფეხი ნახე როგორ გააკეთა, გაგაჩუმა. ეს იყო ემიგრანტების ცეკვა. ეს არის ძალიან პორტთან ასოცირდებოდა როგორც ამობენ. იმიტომ რომ ემიგრანტების დიდი ნაწილი რომელიც ჩადიოდა მაგ დროს ბუენოს-აირესში მოსახლეობა ნუ როგორც ჩვენ ვიცით იყო 210,000-ი წარმოიდგინეთ 250,000-მდე და უცებ რაღაცა პერიოდის განმავლობაში 1-30 წლის განმავლობაში ემიგრანტების დიდი რაოდენობა ჩავიდა ბუენოს-აირესში და ძირითადი რაოდენობა მაინც იყო მამაკაცები, იმიტომ რომ ისინი რაღაც ოჯახებს ტოვებდნენ ევროპაში და ეს ევროპის რაღაც მოსახლეობა მიდიოდა, რა თქმა უნდა, მას წაყვა თავისი კულტურა ევროპული და აქედან მოდის ტანგოს ეს რაღაც უნივერსალურობა რა. მდგომარეობს იმაში ეს უნივერსალურობა რომ არის დაუშვათ აფრიკული, ევროპული სხვადასხვა ქვეყნების, მაგალითად იტალია, ესპანეთი, შოტლანდია, ამ ხალხის რაღაც კულტურული ღირებულებები ამ ყველაფერში გაერთიანებული რა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შერწყმული არგენტინულ, აი ესეთი ლათინო ამერიკულთან ანგებთან რა. და გარკვეულწილად კულტურა არის უბრალოდ ჩერწყმული, თავი მოიყარა უბრალოდ ამ ბუენოს-აირესში, თორე ის მომენტი არ არის, რომ აუცილებლად არგენტინულია ეს ყველაფერი, არგენტინული არის, უბრალოდ არგენტინა იყო ის ლოკაცია, სადაც ეს ყველაფერი შეიკრა. გასაგებია, თქვენთან როდის გაჩნდა თქვენ ცხოვრებაში ტანგო, როდის დაინტერესდით არა ზოგადად ცეკვით, არამედ კონკრეტულად ტანგოთი? დაახლოებით ერთ დროს დავიწყეთ მე და კომამ ცეკვა, ეს იყო 4 წლის წინ და ტანგოს საზოგადოებაში გავიცანით ერთმანეთი ტანგოს საღამოზე. მე შემდეგ ვცეკვავთ აქტიურად ერთად. და ეს მას შემდეგ რამდენ წელს ითვლის? 4 წელი რაც ვცეკვავ. ეხ დაიწყება მე-5 წელი. ბევრ ცეკვასთან დაკავშირებით არსებობს ხოლმე რაღაცა სტერეოტიპები. მაგალითად ტანგოსთან დაკავშირებით არის რომ ძალიან რთულია შესაძლებელი. ვიზუალურად პრინციპში რომ ვუყურებთ, კი ხვდებით რომ ყველა ილეთი რაღაცას ნიშნავს და სირთულია, მაგრამ რეალურად ცეკვებს შორის არის მართლა ყველაზე რთული ტანგო? ცეკვებს შორის ტანგო ერთ-ერთი რთული ცეკვაა. ეს არის ცეკვა, რომელსაც მართავს მამაკაცი. ანუ აბსოლუტური ლიდერი ცეკვაში არის მამაკაცი. ქალი არის ანუ ქალი უნდა მიყვეს ცეკვას, მამაკაცის მინიშნებებს, თუ რა მინიშნებებს აძლევს მამაკაცი, იმის მიხედვით იმართება ცეკვა რა. ქალბატონი ვერ აძლევს მინიშნებებს. არა, თუმცა არის რამდენიმე მოძრაობა სულ რაღაც ტანგოში, სადაც ქალს შეუძლია იყოს დომინანტი და გადაწყვეტოს თვითონ რას აკეთებს, თუმცა ეს არის სამკაულს ეძახიან ამას ტანგოში, როცა ქალი თავისი სურვილის ამებს აკეთებს ამას, თუმცა ძირითადად მამაკაცი პატიჟებს მას ყველა მოძრაობაზე. და თვლიან ხოლმე ტანგოს მოცეკვავები, რომ ეს არის ცეკვა, სადაც მამაკაცი აძლევს თავის ფულ სივრცეს ქალს და ქალი ამ თავისუფლებას და სიცარიელეს ავსებს თავის მოძრაობით და ასე იქნება ტანგო. რამდენიმე სახის ტანგო არსებობს, ხო? რამდენადაც ვიცით. რა სახის ტანგოებია ეს? ეს არის ტანგო სალონი, არის ნუევო, შედარებით თანამედროვე, არის ტანგო ვალსი, არის მილონგა. ის რომელია ყველაზე რთული ესეთ ჩახვეული მოძრაობები როა ქალბატონის შეიძლება იყოს. ყველგან შეიძლება იყოს. ყველგან შეიძლება რიტმია განსხვავებული, თუმცა თითქმის ერთი და იგივე მოძრაობებით იცეკვება ყველა. თუ ჩავთვლით მილონგა ცოტათი უფრო განსხვავებულია, ანუ ხასიათიც უფრო სხვა აქვს და სისტრაფე რიტმი ყველაფერი. თუმცა საერთო ჯამში მაინც იგივე მოძრაობებია ყველგან. ანუ ჯამში ტანგო ცეკვა ეს არის იმპროვიზაცია, სადაც არ უნდა შევხვდეთ მოცეკვავე ხალხს, ესენი ყველა შემთხვევაში იქნება იმპროვიზაცია რა. გარკვეულწილად ეს არის ერთადერთი არაიმპროვიზაციული ნაწილი, როცა ხდება ეს სცენარიო, ანუ სცენაზე ხდება რაღაცა დადგმული კომპოზიციის ცეკვა რა. მხოლოდ ამ შემთხვევაში არის ეს რაღაცა ესეთი შეთანხმებული მოძრაობების რაღაცა ერთობა რა. დანარჩენ შემთხვევაში არის იმპროვიზაცია. ტანგო საღამოებზე განსაკუთრებით. თუმცა იმ შეთანხმებულის დროსაც აუცილებლად ეს ხდება იმ იმპროვიზაციის პრინციპების გათვალისწინებით. როგორც ვსაუბრობთ იმპროვიზაცია ზუსტად იმ პრინციპით, ხო, თუ არიცი რთულია. უბრალოდ ეთყობა ხოლმე მაგ დროს, რომ არ არის ესეთი ორგანული რა. მოყვარულებს რამდენად უჭირთ ხოლმე ტანგოსათვისება? ვიკრიბებიან ხოლმე, თუ რამდენჯერმე მოხდი. მართლა? მოხდი. არ მოგეწონა? არა, მე მაყურებლის
პოზიციიდან ვიყავი. სხვათა შორის ანუ არიან გამოცდილი მოყვარულები, რომლებიც ძალიან კარგად ცეკვავენ უკვე. ყოველ შემთხვევაში ჩემი თვალისთვის ძალიან სასიამოვნო იყო მათ ხურება, საკმაოდ ისეთი ასაკში. და ეს კარგი მოძრაობა, მოქნილი, ძალიან შეთანხმებული, კოორდინირებულად მართალია, ანუ ამ შემთხვევაში დომინანტი კაცია და ანუ მიმართულების მიმცემი, ასე ვთქვათ, მაგრამ ანუ პარტნიორი ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეთყობა ხოლმე რა, ნაბიჯებზე ხო, ფეხი დაბიჯება რომ. სვენელი გველოდება ხაზზე, მას მოусმინოთ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. ტანგო მე უყურებდი 57 წელს მიხეილ კაფიევი და ლიდა ლისოვა, რომლებმაც დაასწრეს თბილისში ეს ევროპული ცეკვები. თუ ვინმე გაზრდილია ამ ცეკვებზე, მათი წვლილი ამაში ძალიან დიდი. ეს ადგილას მე უყურებდი ტანგოს და არ მომეწონა რომ ვალსის ტაგზე, შტრაუსის ვალსის ტაგზე ტანგოს ცეკვავდნენ. ტანგოს ძირითადად თავისი ტაქტი აქვს. ეს 3/4-ზე არ იცეკვება. ცეკვა არ მინახავს. მაგრამ დღესდღეობით ჩემი აზრით ჯულიანა ბარგნარი და ჭაჭუა ესენი არიან უმაღლესი მოცეკვავები ჩემი აზრით ტანგოში. კი ბატონო, მადლობა თქვენ ზარისთვის. ჩვენს მსმენელს ალბათ არ ნახავს თქვენი ცეკვა. ასე რომ მოდით შევთავაზოთ ახლა. ნუ აქაც გავუსამხას იმას, ჯულიანა საულმე ორივეს პირადად ვიცნობ და არიან ნამდვილად ძალიან კარგი მოცეკვავები. თუმცა აქ გავუსამხას იმას, რომ ჩვენ რასაც დავშოთ მიდაკობოთ საკოთ, რაც სოციალური ტანგოა თვითონ, ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული სამეჯლისო ტანგოდან, რასაც ჩვენ სცენაზე ვხედავთ. კავშირი არ აქვს არც მოძრაობებით, არც მუსიკით და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს ორი სხვადასხვა რამეა. ანუ ეს არის სოციალური ტანგო. სოციალური ტანგო ეს არის ცეკვა პარტნიორისთვის და არა მაყურებლისთვის, არა შოუს აკეთებლად, არამედ უშუალოდ პარტნიორთან ცეკვა რა. ერთი ჩვენი ესეთი მოცეკვავეთან მეგობარია ჩვენი, რომელმაც აღნიშნა, რომ ნუ აი შეუძლებელია ტანგოში რაღაც ესეთი გამოკითხვა იმაზე, რომ აი კარგად ცეკვავს თუ არა მამაკაცი ან ქალი რა, რადგანაც ეს არის მხოლოდ იმის შესაძლებელი, ვისთან ერთადაც ცეკვავ ტანგოს რა. აჰა, გასაგებია, ანუ პარტნიორი შეგაფასებს ყველაზე კარგად. მოდით ვუყუროთ თქვენს ცეკვას და ვინც თქვათ არ არის კომპიუტერთან, მაშინ ვუსმინოთ, მოსასმენადაც ძალიან კარგია და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. დავტკბით და დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ერთი რაღაც მინდა გითხოთ. ძალიან ბევრ ცეკვაში არის რომ ქორეოგრაფები ეუბნებიან წყვილებს რომ უყურეთ ერთმანეთს თვალებში. ესაუბრეთ თვალებით, ეცეკვეთ. ტანგოს შემთხვევაში მე მგონი ნაკლებადაა, ხო? ეს არ უნდა უყუროთ თვალებით კონტაქტი თითქმის არ არის. არ შეიძლება. აი ტანგოს ცეცხლი, რასაც ეძახიან ხოლმე ისე რომ თვალებში ყურებით არის, ეს ცეცხლი სადღაც სხვაგან არის სოციალური ტანგოს დროს პირიქით ქალბატონები თვალებს ხუჭავენ ხოლმე ცეკვისას. მართლა? აჰა, გასაგებია. იმიტომ ეს არის ცეკვა, რომელიც უნდა განიცადო და მიენდო. ხო. კარგი, ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ვესაუბროთ ჩვენთვის და ჩვენი მსმენელისთვის ძალიან კარგად ცნობილ დავით ცინცაძეს ბატონს, რომელსაც უცდია სხვათა შორის ტანგოს ცეკვა. რამდენად გამოუვიდა, არ დაგვიმალავს და მოდი თავად ვკითხოთ და თან ერთ საინტერესო პროექტზეც აქვს სათქმელი. დავით, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. ხავერდები. ჩვენც მოგესალმებით. გავიგეთ, ესე იგი ამბავი დავით, რომ აი, მოგესალმებით. დილამშვიდობისა. დავით, როგორი იყო ცეკვა ტანგოსი? რამდენად გამოგივიდა? ძალიან სასიამოვნო და ამაღელვებელი. მართლა განსხვავებულია, მე უსმენდი როდესაც კობანობდა, რომ რამდენად განსხვავდება სოციალური ტანგო, აი ტანგოზე, რომელსაც ჩვენ ხედავთ ხოლმე. რომ ვერასდროს ვისწავლიდი იმ რთული ილეთების გამო და
რაღაცა აქტიური მოძრაობების გამო ტანგოს რომელსაც ტელევიზიით გადმოსცემდნენ ხოლმე და ესე მეც ესე მიშტერებული უყურებ და თვალს ვერ ვაშორებდი რა ხარტები აღმოჩნდა რომ თუმცა ეს გაცილებით მარტივია და გაცილებით სასიამოვნოა ვიდრე კლიენტობაში მაყურებლის მხრიდან დანახული და უფრო სასიამოვნოა როდესაც შენ ცეკვავ და სასიამოვნოა იგრძნო პარტნიორი აქ მხოლოდ მართლაც შეიძლება ნაბიჯი იყოს საკმარისი იმისთვის რომ სრულად შეიგრძნო მთელი ცეკვა ძალიან სასიამოვნოა მის განცდა მე ყველას უსურვებდი და ამის სწავლას მე თუმეტეს რომ ეს კობაზე თეკლას კარგად გამოსდის იგრძნია დავით კაცები ცეკვავდნენო აქამდეო და ამოდი ერთ რადიოში ყველი დუეტი რა გამოვა ამოდი ადგილი არის აქ გავიქნიოთ ფეხი ძალიან სასიამოვნოა მართლა დავით ალბათ ეს უფრო საინტერესო იქნება ჩემი საუბარი მე თავს შევიკავებ შევაფასო და მოხატო ჩემი მოსაზრება ჩემ პირად აზრს თქმა უნდა გეტყვით რომ ძალიან სასიამოვნოა კობაზე ცეკვის ყურება და შეიძლება პროექტს ჩვენ ერთ შემთხვევაში უკვე ვითანამშრომლეთ ერთმანეთთან ის ხო ძალიან პატარა დროით და იყო ერთი ქორეოგრაფიული ნიმუშით და შეიძლება ჩვენ საომავლო გეგმებს იგეგმება რომ ალბათ იცით თბილისის გოგონათა კამერული გუნდი რომ გურდული ხელმძღვანელობს და ასამშრომლობა და ერთობლივად გეგმავს ქართული ტრადიციული და ქართული კლასიკური თუ ევროპული მუსიკის კონცერტს ეს ერთმევა ამ კონცერტად ქართული ტრადიციული კლასიკური და ევროპული მუსიკა აქ არის ჩაფიქრება რომ შესრულდება ტანგო სადაც კობადა თეკლა ჩვენ სცენას ჩვენ კონცერტს ძალიან დაამშვენებენ არა მხოლოდ ეს პროექტი მაქვს სხვა გეგმები ამაზე ალბათ უფრო მოგვიანებით აჯობებს ჩვენ ხშირად ვისაუბრებთ ამაზე ალბათ ეთერშიც მე ერთი სინგლი უთხრა დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მათ იმისთვის რომ ხშირად ჩვენ ერთად გადავიკეთეთ ძალიან საინტერესო სივრცეში ძალიან საინტერესო პროექტით და მე ვიდრენი მათთან ერთად განსხვავებული თუ რას ნიშნავს ტანგო მერც მომოს ყველა რადიო მსმენელი არის ბატონის რომელსაც დარეკა რომ ტანგო ჩემთვის პირადად ისეთ განუცდია უცერთგანანგრად არ არის ის რომელსაც ჩვენ უყურებთ ეს აი სამეჯლისო სხვა ტანგო კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა დავით წარმატებას გისურვებთ ყველა მიმართულებით ტანგოშიც რა თქმა უნდა დროებით მელოდიები ტანგოზე აუცილებლად ჩემს მელოდიებს დავით დიდი მადლობა მოითელო დავით არა უნდა ვცადო აუცილებლად გიორგი ხომ არ ვცადოთ სიამოვნებით აი მოვისჩინო ტრამვები და სიამოვნებით კარგი მაშინ სანამ შენ მოიჩენ მე სხვა პარტნიორს ცოტა ესპანურის პოზიციით ვარ ახლა ხვდები ზუსტად გაფშეკილი არა ძალიან სასიამოვნოა აშკარად მოდი ვიდრე ისევ თქვენთან დავბრუნდებოდე როდესაც საუბრობთ ტანგოზე მე დარწმუნებული ვარ ყველა სახსენდება ფილმიდან ფრაგმენტი ქალის სურნელი ალბათ გახსოვთ ეს მონაკვეთი სხვათა შორის ამ მელოდიაზე იყო პირველი ცეკვა ახლა რაც თქვენი თუ სწორად მახსოვს ფილმშიც ეს მელოდიაა მე მგონი არა ეს ვაჟაზარაშვილის ანუ ძირითადად შემოდგომისა ხო აქედან მე მღერი მაქსიმ ღერას მადლობთ ანუ ძირითადად აი ეს ცეკვა ანუ ეს მელოდია რა მელოდიაც არის ძირითადად შემთხვევაში უნივერსიტეტებშიც კი მე თეატრალური მაგ დამთავრებული პირველი ამაზე გვასწავლინ კი მართალია ეს მელოდია იმდენად სასიამოვნოდ ჟღერს და ეს ძალიან პოპულარული მელოდია კი ძალიან მოусმინოთ და თან ვუყუროთ
დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და მოკლედ თავიდან ბოლომდე ჩაფრული ვართ ტანგოში, მაგრამ მეტი ეფექტისთვის ჩვენ ბოლოს პატარა სიურპრიზიც გველოდება, როგორც ჩვენმა სტუმრებმა გითხრეს. მოდით ვიდრე ერთ პატარა ნომერს შესთავაზებთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს უფრო. მე შევასწრებ მათ, რომ რადიო 1 წერტილი G-ზე თუ შეგრძანდებით, უკეთ დაინახავთ და არა მხოლოდ მოისმენთ. თქვენ განმაინტერესებს რა? წყვილი რამდენი ხანია ხართ? როგორც ასეთი, ну, ცალ-ცალკე შეიძლება ცეკვავდეთ, მაგრამ წყვილი თქვენ დამერწმუნებით, რომ სხვა რამეა, იმიტომ რომ ერთმანეთის მოძრაობას, ერთმანეთის ნაბიჯებს უკვე ხვდებით დარწმუნებული ვარ, თქვა რას აპირებს წყვილი. რამდენი ხანია ერთობლივად ცეკვავთ? მოკლედ სადღაც 4 წელია რაც დავიწყეთ უბრალოდ ცეკვა, თუმცა მე როგორც მახსოვს, საკმაოდ მალე დავიწყეთ აქტიურად ერთად ცეკვა. ანუ მე არ მახსოვს ის პერიოდი, როცა მე და კობამ ერთმანეთი გავიცანით ტანგოს აღამაზე, მაგრამ ცეკვავდით ცალ-ცალკე. უკვე მალევე ცეკვავდით ერთად. ხო, თქვი, კობა, თქვენ მოყევით. მე მყავს ესეთი ულამაზესი და ნიჭიერი ტანგო მეწყვილე. ხედავთ? თავიდან ცეკვავდი ესეთი სოციალურ ტანგოს იმპროვიზაციას, ну ეხლაც ესე ვარ აქტიურად. უბრალოდ მე და თექნამ გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ესე წყვილში გვეცეკვა რა. ანუ რაღაცა სხვადასხვა პროექტები იქნებოდა ეს თუ რაღაც, აი რაღაც სამედიცინო სტუდენტური ტანგო ფესტივალი, რაღაც სხვადასხვა პროექტებში მოკლედ. და მაშინ გადავწყვიტეთ, რომ ვიცეკვოთ ერთად, ეს არის ზუსტად სადღაც 3 წლის წინ დავიწყეთ ერთად ცეკვა რა. მას შემდეგ მოვდივართ ესე ერთად, ვასწავლით ერთად, ცეკვავთ ერთად. მოგზაურობთ ერთად. ძალიან კარგი. აი რა დრო არის საჭირო იმისთვის, რომ აი ჩემნაირმა ორჩეფეხამ რომ იცეკვას. 3 თვე აბსოლუტურად საკვირისია, კვირაში ერთხელ გაკვეთილით. კვირაში ერთხელ? კვირაში ერთხელ გაკვეთილით. უბრალოდ აქ სწავლობთ კონკრეტული მოძრაობებს, ან მართვას, როგორ მართოთ მოძრაობა და ქალი სწავლობს, როგორ მიყვეს ამ მოძრაობას რა. ანუ არ სწავლობთ კონკრეტულ ფიგურებს. ქალი თვინიერდება. სწავლობთ ცეკვის პრინციპებს. რასვა თვინიერებს. კარგი. რას მოიგონებს ხოლმე ეს ბიჭი? ეს მაქსიმალს არის. მოდით შევთავაზოთ ხო ჩემს სონელს და მაყურებელს. ну რა თქმა უნდა შეიძლება სრულად ვთქვათ ნომერი არ იყოს ქორეოგრაფიო, რაც გნებავთ უბრალოდ ჩაგირთავთ ფონოგრამას და თქვენ იცეკვეთ რადიო 1-ის სონელისთვის, ვიჩეკავთ იმპროვიზაციას. კი ბატონო, რა თქმა უნდა იყოს იმპროვიზაცია. აბა სიამოვნებით. Caminando por las tardes, repiqueteando tu taquito en la vereda, marca compases de cadencias melodiosas y una milonga compadrona y callejera, y en tu vaivenes pareciera la bailaras, así te miren lo que quieran, porque tú llevas en tu cuerpo la arrogancia y el majestuoso ondular de mi bandera. Tardecita criolla del límpido cielo, bordado de nubes, llevas en tu pelo pinchita argentina, que es todo tu orgullo, y cuánto sol tiene esos ojos tuyos.
ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის რომ აი ესეთი არაჩვეულებრივი ცეკვა შეგვისრულეთ და რაც მთავარია ეს ყველაფერი იყო იმპროვიზაცია. იმპროვიზაცია უბრალოდ ვიცით როგორ უნდა მართოთ ცეკვა და ვიცით როგორ მივიღოთ ცეკვა. ბრავო, ძალიან კარგი იყო მართლა, არაჩვეულებრივი შესრულება იყო. ჩვენმა მსმენელმა ბევრი გამოტოვა თუ მხოლოდ გვისმენდა და არ ვიყურებდა თუმცა გამოტოვა შეუძლია მე როგორ პიკის საათის გვერდზე ნახოს ეს გადაცემის ჩანაწერი აუცილებლად ვიდეოსაც იხილავს. ჩემს ინსტაგრამზე შემოისერნონ იქაც მაგრამ ასე შეუძლია შემოისერნონ და ვიდეოს იხილავენ. მოკლედ ძალიან კარგი სანახაობა იყო. მსმენელი გველოდება ხაზზე, მოусმინოთ მას და შემდეგ განვაგრძოთ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. გამარჯობა. წარმატებული დღე იქონებოდეთ. თქვენც ასევე. მაინტერესებს ასე ამბობენ, მე ზუსტად არ ვიცი პროფესიონალისაგან არ გამიგია, მამაკაც როცა მხარზე კი უბრალოდ ბეჭზე უდეს ხელი. ნეკათითი არ უნდა ეხებოდეს სხეულს, ოდნავ ზევით უნდა იყოს აწეული და მართალია თუ არა. თუ ქალბატონს, მე ქალბატონზე ვიცი, ანუ რომ ესე უნდა გქონდეთ ნეკათითი ზევით. მე კი მამაკაცზე. მადლობა თქვენ საინტერესო კითხვაა. დილამშვიდობის. სოციალურ ტანგოს შემთხვევაში ეს წესი არ არსებობს. მე როგორც ვიცი, ეს არის სამიჯლისო ცეკვების დროს. თუმცა არგენტინული სოციალური ტანგოს შემთხვევაში პირიქით დავუშვათ ქალის ხელის შემთხვევაში ისევე როგორც კაცის ხელი, აუცილებლად 5 თითი უნდა იყოს სხეულზე, იმიტომ რომ ეს უკვე მინიშნებას აძლევს ცეკვისას პარტნიორებს. ანუ არგენტინული ტანგოს შემთხვევაში ვცდილობთ მაქსიმალურად ჩავეხუტოთ ქალს. აჰა, ნუ რა შეიძლება პატარა მანძილი უნდა იყოს, ხო, რომ კარგი. მანძილი შეიძლება არ იყოს, უბრალოდ ის მაგალითად ჩვენ შემთხვევაში ეს არის აბრაზო ქვია ცეკვის დგომს, როგორც ჩვენ გევართ ცეკვისას, რაც ნიშნავს ჩახუტებას, მოხვევას და არის 4 კონტაქტი, ეს არის ერთი ხელის კონტაქტი, ანუ ქალის მარჯვენა და კაცის მარცხენა ხელი, მეორე კონტაქტი არის ქალის ხელი მამაკაცის ზურგზე, მესამე კაცის ხელი ქალის წელზე და მეოთხე იდაყვების კონტაქტი. აჰა. ანუ ეს 4 კონტაქტი უნდა იყოს ძალიან მჭიდრო იმისთვის, რომ იქ რასაც ვაკეთებთ დაუშვათ ფეხებით, ხო, ყველაფერი მოდის კორპუსის მინიშნებიდან. რას ვაკეთებთ ზემოთ, ეს არის ძალიან. მე რა მაინტერესებს, აი ვინც გადაწყვიტა, რომ აი ახლა ხვალიდან დაიწყოს ტანგოს შესწავლა. რა უნდა გაითვალისწინოს, რას ურჩევთ დამწყებ მოცეკვავებს, ვისაც უნდათ რომ შეისწავლონ ტანგო? პირველ რიგში იმას რომ გონება გათიშან ცეკვისას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კომუნალურ გადასახადებს. ყველაზე მნიშვნელოვანი ეს ყველაზე მეტად რაც უჭირთ ხოლმე დამწყებებს ეს არის რომ ძალიან ბევრს ფიქრობენ ცეკვისას, ფიქრობენ შეცდომებზე, ფეხების მოძრაობებზე, რაც ხო, რა თქმა უნდა, ხელს უშლით ცეკვისას, პირიქით რაც უფრო მოვეშვებით, პირიქით. ბოდიში მოკლედ მოძრაობისას თან კონკრეტულად აქცევენ ყურადღებას და სწავლობენ მარტო მოძრაობებს და ამ დროს ტანგო არ არის მარტო ფეხის მოძრაობები, ტანგო არის ხსნობა, ტანგო არის ხასიათი, ტანგო არის გარკვეულწილად ისტორია, რასყვები, გამოცდილება ცხოვრებისეული და მოკლედ ეს ყველაფერი არის ჯამში ტანგო რა. გასაგებია. ჩვენ სმენელი გველოდება. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. გამარჯობა. მასწავლეთ რაიონიდან დილაპარაკებით. რომელ არხზე უნდა ვუყურო ამას, ამ შესანიშნავ ყველაფერს მითხარით, გთხოვთ ინტერნეტის გარეშე. ინტერნეტის გარეშე ვერ ვნახავთ სამწუხაროდ, იმიტომ ჩვენ მაინც რადიო ვარ, ტელევიზია ვერ ვარ და ანუ ტელევიზიის საშუალებით ვერ იხილავთ. სამწუხაროდ. ინტერნეტი რომ გქონოდათ, გეტყოდით რომ რადიო 1.G-ზე უნდა შებრძანდეთ, მაგრამ ინტერნეტის გარეშე სამწუხაროდ ვერ გამოვა. ასე რომ მოგიყვებით. სხვა გზა არ გვაქვს. კარგით, ის გადაგვრჩენია რომ დავასრულოთ საუბარი. მე მაინტერესებს თქვენი ცეკვის ნახვა. სად და როდისაა ხოლმე შესაძლებელი? ეს სისტემატურად თუ შეუძლია რომ თქვათ დაინტერესებულ ადამიანებს იხილოს თქვენი ცეკვა? კი რა თქმა უნდა. ტანგოს საღამოები არის კვირაში რამდენჯერმე თბილისში, სადაც ტანგოს მოყვარულები ვიკრიბებით თავ ცეკვავთ. იმ ღონისძიებების შესახებ რაც არის ხოლმე დაგეგმილი, გვაქვს Facebook გვერდი, სადაც ეს ყველაფერი იწერება. უახლოესი ღონისძიება მაშინ. უახლოესი ღონისძიება დღეს. დღეს არის 24. 4 შაბათს. ანუ 4 შაბათს არის უახლოესი ღონისძიება, რომელიც მოძრაობის თეატრში იმართება ერთ-ერთი ტანგოს საღამო. სადაც ჩვენს ისე როგორც სხვა ტანგოს მოყვარულები თბილისში ვიკრიბებით და ცეკვავთ. ბევრი ხართ ასეთი? ვერ ვიტყვი რომ ძალიან ბევრი ვართ, შეიძლება მეტნიც ვიყოთ, თუმცა იმის კვალობაზე რომ 8 წელია მხოლოდ არსებობს ტანგო თბილისში.
ნორმალური რა დაახლოებით 50 ადამიანამდე 50 ადამიანი ეს არის ყოველდღიური არა წყვილი არა კაცების ნაკლებობა როგორც ყველგან ყოველთვის ტანგოში ვიდრე კაცები რა ანუ ადრე თუ კაცები მეტი იყვნენ ტანგოში ახლა ქალებმა იცებონ ერთმანეთს აი ხედავთ დაიწყრეს ქალებმა როგორი იყო ხოჩერს ცეკვავენ ქალებით ერთმანეთთან ჩვენთანაც მართლა ტანგოს აღამოებზე კი ქალები საინტერესოა კი ბატონო მადლობა უნდა გადაგიხადოთ იმისთვის რომ ჩვენი სტუმრები იყავით წარმატებას გისურვებთ და სიამოვნებით დაგპატიჟებთ კიდევ პიკი საათის პირდაპირ ეთერში ჩვენს მსმენელს შევახსენებ რომ ჩვენ თეკლა გოგრიჭიანს და ყობაშონიას მასპინძლობდით მათთან ერთად სულ ცოტა ხანში ჩვენც დაგემშვიდობებით თუმცა ისევ ტანგოს ჰანგებს დაგიტოვებთ დიდი მადლობა თქვენ ნახო ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა ძალიან საინტერესო გამოვიდა ხო გიორგი? კი ძალიან საინტერესო ძალიან მგზნებარე ამაღელვებელი იუმორით ახსავსე რამდენიმე კურიოზიც დაგვრჩება ჩვენ დაგვრჩება აუცილებლად ახალი წლისთვის ამჯერად გიორგისი და არა ჩემი მოკლედ ვასრულებთ გადაცემას და მადლობას გიხდით იმისთვის რომ ჩვენი სტუმრები იყავით და რომ მომართული გქონდათ რადიო მიმღები ტალღაზე FM ასევ და 4 შევხვდებით ხუთშაბათს შევხვდებით ისევე იგივე დროს იგივე ათბეზე არსად არ გადართოთ ხუთშაბათამდე დაგვეულდეთ და არც იმის მერეც დროებით